Hey, მოგესალმებით, როგორ ყოველთვის მე წარმოგიდგენთ Q&A-ს, მოკლედ. ერთის რამდენი დღის წინ, დაახლოებით 2 დღის წინ კი ზუსტად დავპოსტე community-ში, რომ მოკლედ უპასუხებ მეთქი, რაღაც შეკითხვებს, რაც გაინტერესებს მეთქი, რადგან 2000-ს გამოწეს ავედით მეთქი. პირველ რიგში მე ძალიან დიდი მადლობა გადაგიხარ 2000-ს გამოწეს ავედით, ძალიან დიდი მადლობელი ვარ. არ მეგონა ამაზე მართლა თუ ავიდოდით. ესე სტრაფად ოღონდ. და რა ვარ, ახლა მოდი კითხვებს შევგდით. მოკლედ პირველი შეკითხვა არის, რამდენი წლის ხარ, რომ მაქსიმუმ შეგვიკითხა? 13 წლის ვარ და თებერვალში მაქვს დაბადების დღე 14-ის გავხდები ძალიან მალე. შემდეგი, რა კომპი რა დაგიჯდაო? კომპი დაახლოებით დამიჯდა $2000, ვიდეო კარტა GTX 1070, RAM-ები, მე კომპიუტერი ცალკე და მე ავაწყე, ჯერ კომპიუტერი ვიყიდე და მე ჩავსვინა წილები და ტერაბაიტები და რა 1500-2000 $ დაჯდებოდა დაახლოებით არ მაქვს და დათვლილი. შემდეგი, რა მიკროფონი გაქვს? მიკროფონი მაქვს Maunos მიკროფონი. ეს არის ჩვენი Maunos მიკროფონი, რომელსაც ვიყენებ ხოლმე სტრიმისთვის. ძალიან კარგი მიკროფონია და კარგად მუშაობს რა. $60 ვიყიდე, ასე რომ ვიდეოც არ მაგას დადებული, ლინკი ყველაფერს და თუ გაინტერესებთ, უყურეთ. Fortnite-ის გარდა რა არის შენი საყვარელი თამაში? ჩემი საყვარელი თამაში Fortnite-ის გარდა, ანუ ეხლა გეტყვი რა თამაში, რა საყვარელი უფრო Fortnite-ი არის, მაგრამ რას თამაშობ ყველაზე მეტად? ასე მეტად თამაშობ Fortnite, CS:GO-ს, და ამასთან ერთად მე ასევე თამაშობ Forza Horizon 4-ს და GTA 5-ს. RP და რაღაცები რა. მე ასევე წამედი დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩამოსვას არაპირებ და თუ აპირებ შევიკრიბოთო. საბა ქრისტესაშვილი გეკითხება, ჩამოსვას არაპირებ და თუ აპირებ შევიკრიბოთო. მოკლედ, ჩამოსვას არაპირებ. ვაპირებ, შეიძლება ჩამოვიდე და არ ვიცი, გადაწყვეტილი ჯერ არა მაქვს, შეიძლება ჩამოვიდე ივნისში, ივნისის ბოლოს და რა ვიცი. ხო. და თუ აპირებ შევიკრიბოთ და მაგაზე ვეღარ გეტყვიებს. არ შეგვნო ნაგმო გადაწყვეტს. რამდენია შენი YouTube გამოწერის მიზანი? როგორც მახსოვს, ახალწერო დადგა და რამე და გადავიღე ვიდეო, თქვი 5000 გამოწერი. ხო რა, 5000 გამოწერია ჩემი მიზანი. რატომ დაიწყე YouTuber-ობა? YouTuber-ობა დაიწყე, ეს გვეკითხება ზლოკი, ხო ეხლა ეგ დამოუწერე. YouTuber-ობა დაიწყე, იმიტომ რომ ვუყურებდი ამდენ ხალხს, რომ ესე აკეთებდა ვიდეოებს და რაღაც და მეც მომინდა საერთოდ გადამეღო. პირველ რიგში გეტყვით, რომ ჩემი მიზანი არისო, რომ გავხდარიყავ კომპიუტერის შეფლეიერი ან ამეთი. ჩემი პირველი ვიდეო მარ წაშილი მაქვს ეხა და ეგრევე ამოშალე. როგორც კი ცოტა იყო ცნობილი გავხდით. პირველი რამ რაც უნდა ეს არ ხიმში გადავიღე, რომ ვაპირებდი რაღაც მანქანებით ვიდეოების გადაღება. კომპიუტერ მანქანები ვარ ხოთებით. ადრე ვიცი პატარა ვიყავი, 100 წელს ვიყავი და მაგ დროს ეგ მაინტერესებდა მარტო. ხო და მე რა ვიცი რა გამარები თავი რაღაცებს არ იყო ნორმალობა. რატო აწყებ ესეთი კაი კომპიუტერი? რატო აწყე ესეთი კაი კომპიუტერი? ესეთი კაი კომპიუტერი მითხო აწყე პირველ რიგში, რომ მინდა რომ სტრიმერი ვიყო, ანუ სტრიმისთვის ჭირდება კაი კომპიუტერი და მე კიდე მე მიყვარსაც უფრო კაი ნაწილები, მით უკეთესად ვარ ხოლმე რა. აი სამი რომ მქონდეს ძალიან ჭირდება და აი ცუდათ ვარ ხოლმე. ახლა აი შუნა ჩავაყენ ძალიან მალე, ხო? ეგ ცუდ. 95 გეკითხება მე. შენ ძმას როდის დაგონახებო? მეორე შეკითხვა. ჩემ ძმას არ ვიცი, თვითონაც არ უნდა ვიდეოებში იყოს ხოლმე, ასე რომ რავი, არ უნდა და არ ვაძალებ. და რავი, ხო რა. გიორგი პროდაქშენ. ზედმეტად ერთი კომპი რომ მქონდეს, ვის მიცემდი და რატომო? ზედმეტად ერთი კომპიუტერი რომ მქონდეს და ვის მიცემდი? ზედმეტად მაქვს ერთი კომპიუტერი. ნუ ეხა ამჭი არ ვიყენებ ხოლმე. მაგრამ ხო, ვის მიცემდი ეხა მოვიფიქროთ. ჩემ მეგობარს მიცემდი. ეხა სახელს აღარ ვიტყვი, შეიძლება არ უნდა ვიტყვა. ჩემ მეგობარს მიცემდი, იმიტომ რომ დაკნებული ვარ, ჭირდება თან კომპიუტერი. სახელს აღარ ვიტყვი, ასე რომ ჯერ უნდა შევიკითხო მომთვალე სახელს, ასე რომ არ ვიტყვი. ერთ ჩემ მეგობარს მიცემდი, რომელსაც ძალიან პირველ კლასიდან ვართ ძალიან მაგარი მეგობრები. და ეხაც ვართ. კი. 8 წელი ერთად ვართ. მე რამდენი კლასი ხარ? მე 8 კლასი ვარ. და მალე მე 9-ში გადავა. მაგარი თუბერი ხარ, ასე გაგზავნე. დიდი მადლობა ჯიგარი ხარ შენს. ნებო მეკითხება ეხა, რა სპორტზე დადიხარო? რა სპორტზე დავდივარ და ფეხბურთზე დავდივარ. So. და დაანძმა ყავსო. დაანძმა ყავს, კი, და ძმა ყავს. მე 9 წელს არის და მე 4 კლასია. შემდეგი შეკითხვა, მინიგურო. არაპირებს საქართველოს ჩამოსვლას? კი, ვაპირებ. ივნისის 24-ში ან ცოტა მერე. შეიძლება, ზუსტად არ ვიცი. გადასაწყვეტია. და რამდენი წლის ხარ? 13 წლის ვარ, უკვე უპასუხო ზოგიერთ შეკითხვებს, მაგრამ თავი მომ პოჭოთ რატომაც არა. შეიძლება ნიკათიმჯი იყოს სწორი გათამაშების თუ ამიკო, ამაზე უეჭველი გამეც პასუხი. მაგაზე არ გაცემ პასუხი, იმიტომ რომ
ჩემს საქმე გარ არის. ასე რომ მაგებს პომში გაქცევთ ყველაფერს თუ ეგეც რამე განჭერს. ეგ ჩემი საქმე არ არის, ეგენი რომ უპასხო. ეხა აქ ვოლაპარაკო ჩემ არსა და ჩემ თავზე იმის შეკითხები თუ აქვს. ხო და მაგას არ გაქცე, უეჭველი არ გაქცე მაგაზე პასუხს რა. შენი არხის მიზანი რამდენი გამოწერია ლუკექსა გვეუბნება? უკვე თქვი 5000. აპირებ PC upgrade-ს, კი ვაპირებ, აი 7 უნდა ავაწყო მეცხეთაობის უკეთეს кейსით. ა მაზერბოდი ძალიან მაგარი უნდა ვიყიდო. რამე ვიცოთ მაგას ამ თემ. შემდეგი შეკითხვა მეგობრებო, რა კომპიუტერი ქონდა, მაგრამ არ გქინდა ქონდეს, მაგრამ არ გაქო. მე მინდა ქონდეს აი 7 მეცხეთაობის და ძალიან მალე ვიშოვი. ასე რომ ხო რა, პრობლემა არ არის, მაგას ვიშოვი, ვისიო, ვიშოვი და მაზერბოდიც ხო რა, მაგას ერთად პლუს მაზერბოდიც საჭიროა. და მოკლედ ეს იყო ბოლო შეკითხვა, რომელიც ლუკექსამ დამისვა. სულ რაღაცა 20 შეკითხვა იყო. ცოტა მეც მოვლედი, მაგრამ ოკეი. ეს იყო ჩვენი 20 შეკითხვა. იმედია დავაკმაყოფილე ყველა, ვინც შემეკითხა, ძალიან დიმალობას ვხდიო. შემეკითხე შეკითხვები და ხო, ეს იყო ჩვენი ურიკა special Q&A შეკითხვები, იმიტომ რომ დრო იყო, რომ გადაგვიღო. ეს გქონი არც არ გადამიღია არხზე და დრო იყო რომ უკვე გადამიღო რა. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიჭერთ არხი. რაღაც იყო.